მართველობის არჩევნების მეორე ტურის შემდეგ არაერთი კითხვა გაჩნდა ბიულეტენების გაბათილებასთან დაკავშირებით ასევე საუბარი იყო ამონკრველთა მიმარც ეწოლის ფაქტებზე ბათუმში 103 საარჩევნო უბანზე ჯამში 20611 ბიულეტენი გაბათილდა წინასწარ შედეგებეთ ბათუმის მერის არჩევნებში ქართული ოცნების კანდიდატმა არチルჩხოვანმა 1526 ხმით მოუგო ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატს გიორგი კირთაძეს ჩვენ თემასს ასაუბროთ თემასზე საუბარს ვაგრძელებთ алхачка адвокатов, რომელიც ერთერთაშორისო გამშვიდობო სახელმწიფოს სამოქალაქო საზოგადოების კოორდინატორია, махас моგე самობით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ #ისტომარი და ძალიან მნიშვნელოვან თემაზეც საუბრობთ, რომელიც თითოეულ ჩვენგანს გეხება. малხას მოგესალმებით და შეგვიძლია გავიხსნათ ერთგვარად წინა საარქივო პერიოდი. სწორედ ამ დროს ჩავწერეთ თქვენთან ინტერვიუ და სხვა მნიშვნელოვანი თემებთან ერთად ერთ-ერთი ძირითადი საკითხი იყო მოłodინები იმასთან დაკავშირებით, თუ მოსახლეობის როგორი აქტიობა იქნებოდა არქივნებში, აი ამ მოწმულობით, როდესაც უკვე გავლილია არქივების ორივე ტორი, რისი თმა შეგვიძლია მოქალაქეების განწყობაზე თუ აი აქტიობაზე არქივების მიმდინარეობის. საღმრთო და მათ ხალხ მიესალმები თქვენს მაყურებელს. აა იმ ინტერვიუში რომელიც ჩაიწერა #ისმიერს საუბარი იყო მოლოდინზე, რომ ძირითადად პარტიები, კარგი იქნებოდა თუ ეცდებოდნენ პროგრამულ პრიორიტეტებზე გამახვილებული ყურადღება მოქალაქეებთან ურთიერთობის დროს, თუ რას როგორ შეცვლიდნენ და რატომ შეცვლიდნენ და შეეთავაზებდნენ ალტერნატივები, ჩვენ სამწუხაროდ ვერ დავინახეთ ეს ხაზი გატარებული практикувала дат ცათი პარტიისგან თუ თითოეულობა გამონაკლისის გარდა ძირითადად ასე თქვა ხაზი გაдვიო და კონფრონტაციაზე ხო агреსიაზე განსაკუთრებით ხელისუფლების მხრიდან და განსაკუთრებით ქართული ოცნების მხრიდან ჩვენ საუბრობთ იმაზეც რომ ძალიან მყიფე იყოს გვარი მართლმომ partidiasa და ხელისუფლების შორის პრაქტიკულად გამკრალი იყოს და მეორე турმა, პირველი турმაც ეს აჩვენა თუ როგორ აა მოახდინა მობილიზაცია ხელისუფლებისა და ადმინისტრაციული რესურსის, როგორი სიძულვილის ენა გამოიყენა, როგორი ასე ვთქვათ, პოლიტიკური ქიმერები და მითები, პოლიტიკური დემოცენდრეგების ძინა მოსათოკად, ასე ვთქვათ, და ხალხის დასარაზმად. ამან იქონიათ, თაიქოუნდა გავលენა ხალხის აქტიობაზეც თავისთავად છოდია გვესრაულით ისეთmodelVersionას როგორიც იყო მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა საქართველოსში და გარკვეულად ისეთი პროცესების გააქტიურება რომელიც ნაკლებად მოსაბედელი იყო ნუ ახ პოლიტიკური ნიუანსებში არ შევალე იმトロ ეს არ არის ჩემი საქმე თუმცა છოდია ამან იქონია გავლენა ხო ასე რომ გამოვყოფთ ალბათ ისეთ დაუკვიდებულებას რომელიც ძალიან თვალში საცემია არის მედიის წინააღმდეგ ამან თავისი გამოხატულება პოვა იმ ფიზიკურ დაპირისპირებაში სიტყვიერ შეურაცხყოფაში ხელის შეშლის სტავობებში ძირითადად სამცხეროდათკმავდა ქართული ოცნების მომხრეების მხრიდან, რასაც ადგილი ხონდა როგორც ბათუმში, ზუგდიდში, ნებისმიერ სხვა მუნიციპალიტეტში, იმიტომ რომ ეს агрессия, რომელიც მუდმიvad ისმის ხელისუფლების მაღალთა დაობის პირების პრიდან, ქართული ოცნების მენეჯმენტის პირდან თავის ხალხადია გარდაისახება მომხრეებსაც, მხარდამჭერებსაც ჩვენ დავინახეთ, როგორ ექაჩებიან ხმებს, როგორ ფიზიკურად უწევენ ძინააღლებობას და არაძლევენ საშვალებას ადამიანებს იმუშაონ, ხვევსესვრიან, ეს არ არის ნორმალური და რა თქმა უნდა პასუხისმგებლობამ ყველაფერზე ეკისრება, ხელისუფლების, იმიტომ რომ ის არის, ასე ვთქვათ მართვისადავეთან ის მართავს ამ ქვეყნის საჭეს და ცხადია პასუხისმგებლობას ვერ გაიქცევთ ნივხვოდ იმსა რაც არ უნდა განცხადებები აკეთონ იმასთან დაკავშირებით რომ რაღაცა ვიღაცა შეთქმულებას გეგმავს ვიღაცა რევოლუციას გეგმავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს ბუნებრივია პირველ ტურშიც კარგად გამოჩნდა თუმცა მეორე ტურის წინ ჩვენ დავინახეთ თუ როგორ გაიზარდა ეს ნიაღვარი რომ კალღა კალღა დაგვეხეთხა ასე თქო დაახეთქა მეორე ტურამდე მივლო თავს აუცილებლად გვინდა ეკითხოთ а первый турист ვითარება ხო თქვენ როგორც მოქალაქეсыз და ასევე როგორც დამკვირობილოს ასე გაკურდებოდეთ ამ სიტუაციას რა იყო ყველაზე სასამხსოვროებელი მომენტები первый турист дрос როგორც თქვა თუ უშუალოდ თქვენი გამოცდილება გამიმდინე ასევე რაც აბოლო ჯამში ქლია საქართველოს მასშტაბით დაფიქსირდა ну традиционно так это ичит რომ ზეითათა პოლიტიკური კორუფციის ხაზი გადესა პოლიტიკურ შემოწირულობებს ა მე როცა ბიზნესი ვარ და მინდა კარგი ურთიერთობა მქონდეს ხელისუფლებასთან ეს არ არის ნორმალურად კარგი ურთიერთობა ა განსაკუთრებული ურთიერთობაზია საუბარი რომელიც გვერდს უგლის კარტო კანონდო კანონის დათქმების და ასე ხელს უშლის ჯანსაღი ურთიერთობის არსებობას ხელს უშლებს და ბიზნეს შორის მაგალითად რომელიღაცა ბიზნესი წირავს 60000 ლარს 50000 ლარს ქართულ უცხებაზე შემდგომ ავტომატურად მასთან დაკავშირებული კომპანიები იგებენ 100000ობით მილიონობით ლარის ღირებულების სახელმწიფო тендерებს ეს არის когда чамоқалებобული манкиერი практикам коеқанаში და ქართული ოცნების პირობებში რა თქმა უნდა ეს გაგძო და ისევ როგორც სხვა მანკიერები რის გამოც ასე თქვა ხელი შეუწყობა გადაირჩია ხალხმა 2012 წელს პრობლემა იყო ძალიან დიდი რაოდენობით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ჩვენ დავინახეთ ხომ აი როგორი ისე წონის ფაქტები გახდა ცნობილი საბავშვო ბაღებში მომუშავე ადამიანებთან პედაგოგებთან დაკავშირებით უ სხვა ასე ვთქვათ სახაზინო საბიუჯეტო დაწესლებებთან დაკავშირებით და პრაქტიკულად ეს არის ის თემა რომელზეც ჩვენ მუდმივად ვსაუბრობთ საერთაშორისო გამჯრალობა საქართველოს პარტნიორებთან ერთად და ამას ი ხასოს უ ამენ ასე ვთქვათ საერთაშორისო ორგანიზაციები რომ ხელისუფლებო პრაქტიკულად ყველა საჯარო მოხელის ხმას ავტომატურად ითვლის საკუთარ ანდარიშსა და თ ტილობს ეს ადამიანები არამხოლოდ სულ ყოფილი მომხრეებად აქცევს არამ координаторებად, ადამიანებად, რომლებიც, так сказать, твлит абаრებენ хმებს ხელისუფლების. Аი ეს არის ძალიან чуდი практика. Первые туристы, ну, так сказать, угублезь ჩვენ давინაхет ра, гаурковыли, ась так сказать, рагаца а формалური, араформалური გაერთიანებები, სხვაгорат არ ვიცი, როგორ დაузаხო იმ ა უგნის ახალ გაზრდების წარმომადგენლებს რომლებიც საკმაოდ აგრესიულად იქცეოდნენ როგორც შენი დამკვირობლების მისამართით ასევე მედიის მისამართით ისმოდა რაღაც გადაძახილები ამას ხედავდნენ ან ყოველაფერს ხედავდა პოლიცია და სულ რამოდენიმე საქმე ა არის ავზრული ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენ იცით რომ ახალი ცნობების თანახმად, რომელიც შალმშელის დოკუმენტის ხელმოწერის შემდგომ გახდა შესაძლებელი ქვეყნის კანონმდებლობაში, 100 მეტრის რადიუსის ზнеба გაჭთა, ანუ 100 მეტრის რადიუსში არავის არ აქვს უფლება, ასე ვთქვათ, ატაროს წინასართო აგიტაცია, ისეთი ქმედებები განხორციელოს, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ამონჩევის ნებაზე ასეთი ფაქტები უხვად იყო როგორც ბათუმში, ასევე სხვა საარჩეულო ქალაქში. भूमिप्रबी आम აი ეს gaujuchurbaloba, kho saida modial es adamianebe, visgan igreben da finansebas al igreben tugara, kho. Al savraudo faktebi mosqimis, protsa davinakhet rom adamianeb yakti mxre moqavt, mini autobusebi da samashuto mankanebit da asavle shesadlo tankis gadatsemis faktebi, romodits savglobda chveni partneri organizatsia samartliani archvelibit. Ai anatorts rats sheekheba, etkurat gertveldeba es sakitit sheekheba. ეგ ამ შემდეგ ერთგვარად მასშტაბური მობილიზება გამოაცხადა მართლმომადგენლობით პარტიამ. აი, იყო რაღაც განსხვავებული სიტუაცია, თუ ჩვენ ადამიანებს პილოტურში შეხვედით, თქო, ეზოსად, უბлистი გარეთერიტორიაზე, შეხვედით ადამიანებს გარკოული არანაირი იდენტიფიკაციის, მაიდენტიფიცირებელ სამოწმობის გარეშე, ახლა უკვე ორი ტურისტული მდინაროების დროს დავინახეთ ეს მობილიზებული ახალგაზრდები თუ ასე ვთქვათ, უგნის ეგრეთ წოდებული კოორდინატორები, დამკვირობლების მოწმობებით, ანუ მათレგიტიმაცია მეიანიჭა ხელისუფლებისა მივით რომ გააჩინა სოკოებივი წულის შემდგომ სოკოები რო ამოდის წრეში ასე მრავალ და არასამთავრობო ორგანიზაციების, ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციების დამკვირობლები, რომლებიც ცალსახად მშაობდელ ქართულოცნებაზეა. ამუშავდნენ პერსონალური ინფორმაციის მოსული მოხალხის გადასცემდნენ გადასცემდნენ მათ სახელსა და გვარს იქ სწადია ინიციალდნენ თუ თქვათ თუ არის 1500 ანუბანი და ვიცით რომ შეიძლება تخას 750-ზე მეტი ხმარო ეს ანუბანი მოვიგოთ იმ შემთხვევაში თუ ყველა მოვიდა ყველა ადამიანი აღწერილიყავთ ყველა ადამიანიიციან ვის შეიძლება მოიჭერდეს ფხარს ამის მონიშნო ხდება მე როდესაც მე ვფიქრობ, რომ შეიძლება არასაკმარისი რაოდენობა მივიდა მათ ოლიბანზე მათი მხედრობიდან დაიწყო mobilizatsiya, darékvebi, adamianebistvis, asa tvakat, moçedeba, dviladro tvakat რომ მოსულიყნი არჩენებს და პრაქტიკულად ხელისუფლებამ უძღ მოყო ის რომ ის პირები რომლებიც ჩვენ მანამდე ნუ ვიხსენებდით საერთო კოორდინატურობად და დარბიან როგორც წესი ხოლმე სიებით ეს ადამიანები გახდნენ დამკვირობლები და როცა ადამიანები დამკვირობელია მასე ვერ გაგვცელდება ის 100 მეტრიანი რადიუსის დათვალიერება რადგან მას ლეგალური უფლება იყოს ამ ტერიტორიაზე და სხვათა შორის საბუნს საარჩენო კომისიების წარმომადგენლების მხრიდან ან ხდებოდა იგნორირება ან ჩარევა ოჯახის შედეგის garaშე, იმიტომ რომ ეს არ არის პასუხისმგებელი საბუნს საარჩენო კომისიის თავმჯდომარე არ არის პასუხისმგებელი იმ ტერიტორიაზე ტერიტორიაზე არსებული ვითარებაზე, რომელიც არის უბნის გარეთ, რომელიც უბნის გარეთ მდებარეობს. ამიტომაც აი ეს საგანმანდებო ხრელები და ასე თქვა თეატრი ლაკები თუ შავილაკები აფერის გინდათ ის დავარქვათ ეს ძალიან კარგად გამოიყენა მართლმომდაპარტიანმა პრინციპში როცა საუბრობდით იმაზე რომ 16 მოორგანიზაციამ გავავრცელეთ განცხადება ანუ პრაქტიკულად წაშtildeულია ზღარი ხელისუფლების და მართლმომდაპარტიაშორის გამოვიდა ხელისუფლების წარმომადგენელი ქართული ოცნების წარმომადგენელი და ოფიციო შე განაცხადა რომ დიახ სასაცილოა იმაზე საუბარი რომ ეს 16 ორგანიზაცია საუბრობს ამ ზღوارზე, იმიტო ეს ზღარი არ არსებობს, იმიტო ქართულ ოცნებას აქვს და კომპლექტებადი თაობა და როგორ შეიძლება არსებობდეს ზღარი. ახლა და შევახსენებ რომ მართველი პარტია არ არის მხოლოდ მართველი პარტია კი ბატონო აკომპლექტებს თაობას, მაგრამ ის ირწვის და მუშაობს, უნდა მუშაობდეს და კონსტიტუცია ამის ვალდებულებას ანიჭებს, თქვენის ყველა მოქალაქესთვის და არამხოლოდ ქართული ოცნების გადასაჭრათ. ჩვენი ქართული ოცნება აცხადებს რომ მისი ინტერესი იყო გამოიმარჯობა კი ბატონო, მაგრამ გამოივიდა ავლომეტის წევრი ბატონი შაულო პაპაშვილი თქვა რომ დიახაც არ არსებობს ზღარი და ეს აბსოლუტურად ნორმალური პრაქტიკა არის. რა შევახსენებ ძალიან კარგი იურისტია самцоხარო არო მისგან გვესმის ესეთი განცხადებები, სადაც ხელისუფლებასა და მართულ პარტია შორის ზღარი წაშლილა, იქ უკვე იყება არადემოკრატიული პროცესები, ძალიან კვეთრი გამოხატულებით და ჩვენ ახეთკენ მივიდივალ სამцоხარო. დიახ, მალხას ასევე საინტერესოა ისიც, ჩვენ ვისაუბრეთ ხო, აი თქვა და არაფორმალური, ნაწილი რომელიც გაფორმალდო და რაღაც ფორმეთ ბეიჯებითაც ნახეთ ეს ადამიან, თუმცა ასევე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხების ბიულეტინების საკითხი, ხო, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით მოკლედ აი ძალიან მაღალ საზოგადოებრივ ინტერესებს აღგבולდა, ხო აი то как ორი გადახაზული, რომელი ჩაითვალა, რომელი არ ჩაითვალა. განსაკუთრებით ბათუმის მაგალითი გვინდა განვიხილოთ, ხო? სულ რაღაც 1562 ხმით აჯობა არჩეულში ქონა გიორგი კირთაძეს, ხო? და თუმცა იყო გასაჩივრებელი ბიულეტინები, ხო? აი, ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენი შეფასება როგორია? რა გამოიკვეთა და ზოგადად და რაღაც ახალია ხო ეს ბიუເລტინები თქო და ამ მასშტაბით ბიულეტენების კათილობის ან საერო ბიულეტენები ბიულეტენებად ბევრი რაოდენობის მიჩნევის პრაქტიკა არ არის ახალი ქართულ არქივების სამცხარო და ეს ჯერ კიდევ 2008 წელს არქივებიდან მახსოვს თუმცა აქ ნიშნолоვანია ერთი რამ როგორი იქცევა სააუქო საარქივო კომისია ხო აა იმის გამო რომ ზოგადად ძალიან დაბალია ძალიან ბევრი ობიექტური მიზეზის გამო სახელმწიფო ინსტიტუტების ადმინისტრება და ეს იჩის ძალიან კარგად საარქივო ადმინისტრაციამ ა სასურველი კი არა აუცილებელი იყო ჩემი აზრით როგორც ერთი მოხალხის თანამკურობის რომ არა კანონით გათვალისწინებული 7 უბანი გადათულიყო მხოლოდ როგორც ეს გაკეთდა ბათუმის შემთხვევაშიც ისევე როგორც სხვა ყველა იმ ოლქის შემთხვევაში, სადაც დადებოდა არჩევნები. ამიტომ გაცლებით მეტი. მაგალითად, რაუსლი და ხელსაოხუსა საალხო საარჩევნო კომისიას რომ ის კითხები რაც ქონდა ოპოზიციას, ის კითხები რაც გვაქვს, თქვაც არასამთავრობო სექტორს, ამ კითხვების გასაბათილებლად მათ არაშვიდი, არამედ თუნდაც 5-6 მეტი 6 მეტი უბანი გადაეთვალოთ, რომ ამ ბიულეტენების საკითხი რომელიც მართვა ძალიან დამოკლესмахრულით კიდია ახლა არჩევნების ნაცილში განსაკუთრებით ბათუმში და განსაკუთრებით სხვა იმოლქებში სადაც სხვაობით ძალიან ცირე სხვაობით მოიყო ხელისუფლების კანდიქართული ოცნების კანდიდატმა ხო აი ეს გადათვლიყო უფრო მეტი რაოდენობა უბნების და დავინახავდით რეალურად რა მოხდა ანუ მე მაგალითად ვესწრებოდი გადათვას 98 უბანზე მოხდა ასეთი რამ რო орый бюллетень они иго чатрули и сети батилебши, саდაც ert бюллетенше ашкарачанда ачёлчуковин с адмех хардачера გამოხატული და მეორე бюллетенше გიორგი კიერთაძის адმი. ეს ერთი უблис მაგალეთი ამ ხოლობ, მაგრამ ბათუმში 100 მეტი საარჩენო უბანია, ხო შეიძლება სადღაც უფრო მეტი бюллетენი ამოსულიყო ისეთი, саდაც ашкарад усафузло дიкна, ასე ვთქვა, миниჭებული миствис батило баთილის სტატუსი. ასევე ერთი გარემოებაც მინდა გავითვალისწინო საავტომობილო სატრანსპორტო კომისიების პასუხისგებლობა ხო მე-16 უბანი იყო ერთ-ერთი უბანი სადაც ერთ-ერთი გონი ყველაზე ბოლოს მოჭახმის დათვლის პროცესი იმიტომ რომ რეალურად ბიულეტენების რაოდენობა იყო ერთზე ანუ მოსული ადამიანების რაოდენობა იყო ბიულეტენების საავდენობაზე ნაკლები და შესაბამისად მოვითხოვეთ გადათვლა და رودესაც საავტო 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 კომისია ინგა ხელმოწერების სამდუნება გადაითვალა, კი ბატონო, ბალანსი დაჭდა, მაგრამ როცა დაუსვითა კითხვა, რომ მოდით რაღაცა სანქცირების მექანიზმი გამოვიგენოთ ამ საავბნო საერთაშორისო კობისის თავჟმularis მისამართით, საალკოჯერ არ გეთანხმებოდა. Ну თქვა, რომ რაღაცა ადამიანური შეცდომაა და ეს ადამიანური შეცდომა შეიძლება რაღაც პოლიტიკურ გადაწყვეტელების გადაწყვეტლების ფასი დაგვიჯდეს, ხო? თუ ადამიანები, რომლებსაც დაქირავებულები არიან სახელმწიფოს მიერ და ჩვენი გადასახადებიდან იღებენ ხელფას, არ დააჩვივიან იმას, რომ დია მათი სამ სამუშაოს არათანადო შერულების გამო მათ შეიძლება დაასრულს გლებობა არ დაეკისროს მასში რატო გვაქვს საერთოდ დათქმები რომ შეიძლება დისციპლინური საქმის წარმოება დაიწყოს ან რაღაცა ტიპის ფინანსური სანქცია ეს გუგრილობის აખાნის დიახ ამიტომაც თუ საბოლოო ჯამში ყველაფერი შენისტუმ ჩემო იფარგლა მე 16 უბანთან დაკავშირებით მაგრამ ზოგადად ვისურვებდი ნაკლებად მოიალור დამოკიდებულებას საოხო საარჩენო კომისიის მხრიდან საოგნო საარჩენო კომისიების მისამართით იმიტომ რომ სხვაგვარა თქო კონტროლის მექანიზმები და ანგარიშვალდებულების ხარისხი სამაგ შეუძლებელი იქნება. მალხაზა აუცილებლად უნდა კითხოთ ertkwarat უკვე დამძგარი შედეგის და მოცემულობის შეესახებ, როდესაც კონკრეტულად ბათუმის მაგალითზე მერი არის მართველი პარტიიდან ქართული ოცნების წარმომადგენელი ჩიხოვანი, ხოლო საკრებულოში შესაძლოა უმრავლესობა ისევ და ისევ შეინარჩუნა, ასე ვთქვათ, ოპოზიციამ ამგვარად დაкомплекტდეს აი ამ შემთხვევაში რა პრეცედენტთან გვექნება საქმე და ასევე მეორე მნიშვნელოვანი საკითხია გაშერდა ერთგვარად სახალხო იმპეჩმენტის საკითხი თუკი ოპოზიცია სწორედ ამ ამოქმენदो გეგმა საერთჩევს როგორ შეიძლება მოვლენები განვითარდეს ა ნუ ის რომ საკრებულო შეიძლება იყოს ოპოზიციური უმრავლესობით და მე თვითონ დარჩეული არ ქართული ოცნები და ძალიან საინტერესო ნიადაგსქმნის ადგილობრივი დემოკრატიის ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარებისთვის იმით რომ თქვენი ციც საერთაშორისო კონტროლობა საკრებულო ყოველწლიურად დაქვეყნებს საკრებულოს საკნიანობის შეფასების ანგარიშს და ხედავთ რომ საკრებულო პრაქტიკულად არის ძალიან ესაა ბილად რო ვთქვა лоიალური მერიის მისამართით კონტროლის მექანიზმები არ მუშაობს, ანგარიშვალდებულების ამაღლება არ ცდილობენ, პრაქტიკულად კრიტიკული კითხვის დასმაც კი აღიქმება რაღაც პოლიტიკურ განაცხადად, არადა წესი და რიგით თუ ვთქვათ, გონიერ საკრებულოს გონიერ წევრს უნდა რო კიდევ ხელახლა ერთჩეს, ის თუნდაც მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენელი იყოს, დაინტერესებული უნდა იყოს, რომ საკუთარი ამონჩევლების თუ ის მეტი საზოგადოებრივი სიკეთე მოიტანოს, იყოს აქტიური, დასვას კრიტიკული კითხვები, მეტი ინიციატივა გამოავლინოს და ასე შემდგომ. ამიტომაც თუ თქვათ საკრებულში გვყოლა ოპოზიციური მორალლესობა არსებობს ძალიან ბეულიქმედითი მექანიზმი იმის ფ rist, რომ ჩვენ მივიღოთ მეტი კონტროლი მერიის მესამართით, თუნდაც აიპების საქმიანობის შესწავლა, საბიუჯეტო პროცესის უფრო გამჭრივალე წარმართვა და უფრო მეტი კრიტიკული კითხვის დასმა თუ რა ეფექტიანობა და ეფექტურობას მოგვიტანს ამათო ამათო პროგრამის განხორციელება. მერის ვთქვათ ყოველწლიური ანგარიშის ამ ტრადიციული და კანონმდებლობით გათვალისწინებული ანგარიშის მოსფენის გარდა მათ შეუძლიათ ინიცირება გაუყოთ ორი მერის პერიოდულ ანგარიშ ქალაქის საკრებულოში ისევე როგორც მერის მიერ დაფუძნებული მუნციპალitetes მიერ დაფუძნებული იურიდიული პირების თუ დავინაღოთ როგორი ხარჯება საფავშო ბაღების გარEntityType-ში, პული განწონების სამსახურში, იგივე მუნიციპალური ინსპექციის მისამართით, თუნდაც იგივე იგივე ტრაგედიები და იგივე კატასტროფული მოჩვენებლები და ვითარება არ მივიღოთ როგორც ხონდა, ხო? პირველ საათამდე ორი თუ შორის ტრაგიკო მოვლენებს გულისხმობთ, რომ სად იყო პრობლემა? იყო თუ არა საერთოდ მუნიციპალურ სამსახურებში? ანუ რისთვის არსებობს საკრებულო, საზოგადოებაში არსებული კითხები გააშფეროს, მომამზადოს ინიციატივები და მოთხოვოს კრედიტობა მარგიკმედების კოეფიციენტის ამაღლება მე რეი სამსახურებს და ეს იქნება ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, სა사회ება სამისოთრომ რეალურად თვითმართველობებმა აკეთონ ის საქმე, რაც ევალებათ. რაც შეეხება იმპეჩმენტის ან ინდობლობის განოછადების ინიციატივას, ეს თვითმმართველობის კოდექსში არის გაწერილი ორი გზა არის სამისოთ პირველი ის რომ საკრებულო შეમતმგლებობის ნახელაზე მეტმა უნდა დააყენოს ინიციატივა მერიის უმრავლობების გამოცხადების შესახებ და ასევე 20% მოქალაქეთა რეგისტრი რეგისტრებული ასე ვთქვათ რაოდენობის ან ბათუმის შემთხვევაში შემთხვევითი 1000-სა საუბარი და ცხადია ეს ურთრული პროცესია მაგრამ თუ საკრებულოს უმრავლესობა მოინდომებს რომ ინიცირება გაუუქეთოს მას მაინც გაუჭirdება ჩემი აზრით იმიტომ რომ თუ ინიცირება სჭირდება თქვა 18 ხმა მერიის უმრავლობების გამოცხადების სტარმატები დასრულება საკუთარ ოპოზიციისტვის დასჭირდება 23 ხმა რაც არ არის შემთხვევაში 35-იან 35 წვრიან საკრებულოში თქვათ ადგილის მისაღწევად. თუმცა აქ არის კანონმდებლობის დათქმაც, რომ მერის მუშაობის დაწყებიდან პირველი 6 თვის განმავლობაში ეს მექანიზმი არ შეიძლება გამოყენებადი იქნას და ასევე მერის მუშაობის ა საкрепებული იქნება ორიენტირებული მოქალაქეების ჩართულობაზე გამჭვირვალობის ხარისხის ამაღლებაზე და რაც შეიძლება მეტი თანამონაწილეობი თი კომპონენტის გაჩენაზე მოქალაქეებისთვის და რა თქმა უნდა მერიისგან და და ბათუმისთვის საკეთო ინფრასტრუქტურის, ასე ვთქვათ, გამომჯობესებას და ასევე სხვა დემოკრატიული პროცესის მხარდაჭერას და არა ისე, როგორც მაგალითად რაღაც განსპობეული მოსაზრების კონი ადამიანების ბლოკავენ და ქალაქი რო ყოველგაზრებაზე იტმორება ისე გეგონება რომ ბათუმში არასანწულია რა. ხეთ მახას ანა დიდი მაგა საოპრესტო სამმეტებებს გისურვებთ, მაგრობას შეახსენებთ მახას ქალაქოს საერთათ საოუბრობდით, რომელიც საერთაშორისო გამჯობેલા საქართველოს სახელმწიფო სამოქალაქო საბჭოს კოორდინატორის მახას გემშვიდობებით წარმატებებს კიდევ ერთხელ